Ballerina cappuccina, bombardiro crocodilo, trallallero trallallà, porco Dio e porco Allah, scimpanzini bananini, wa wa brr brr patapim, il mio cappello è pieno di slim. 1 2 3. თუ გაგეცინა გეიხარ. Ton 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 sahur, trippi troppi, troppa trippa, scimpanzini wa wa, scimpanzini bananini, Capibarello, coco coco cocosini. Brr brr patapim, il mio cappello è di slim. გაგეცინა. ხედავ რაშია პრობლემა, შენშია პრობლემა. შენ ხარ იმენა პრობლემა, გაიგე? ამაზე რო იცინი. გეიხარ პახოდო. არ ვიცი, არ ვიცი. უჩაპ ჩემი წარსული ისიც, როგორც რა 10 კაცის გვერდზე იწვა. დავალებდი რაიონიდან წამოვიდოდი, ვიყავი ისანში, ვეცებდი გოგოს, რომელიც ეს შენი ოჯახის ქალი მინდოდა. ვისთან იყო, რანაირად იყო, ფეხებზე მკიდია რა. აი ზუსტად ასეთ ადამიანს ვეცებდი მეც, რომელმაც მომიხსნა სტრესი. ანუ შევეცი თურქულ სერიალებს. წარმოდგენა გაქვთ რა მოხდა? ადამიანმა ნახა რომელიღაც ტერიტორიაზე, შეხვდა ტიპს, ანუ გიჟებმა ერთმანეთი ნახეს, თბილისიდან მეორე დღეს დაბრუნდნენ კახეთში ბიჭის სახლში. როგორც რა 10 კაცის გვერდზე იწვა. დავალებდი აი ამ ტიპის სახლში წავიდნენ მეორე დღეს ცოლად გაყვა. დედამთილიც ეგეთ ვაიბში არის რა, ანუ ისე მოშინაურდა. დედამთილთან ერთად გარეთ სეირნობს და დედამთილთან ერთად გიჟობებს აკეთებს გარეთ და თმები შეჭრა. იმაურ მიზეზები არის, რატომაც ამართავენ ესენი მთელ საქართველოს პლატფორმაზე. ესენი არიან ყველაზე თესლი კონტენტ კრეატორები რეალურად. ძალიან გთხოვთ, ჩემი თხოვნაა, რომ დავეხმაროთ და ერთ ოთახიანი ხონში უყიდოთ ფსიქიატრი. ჩემი თხოვნაა, რომ დავეხმაროთ და ერთ ოთახიანი ხონში უყიდოთ ფსიქიატრი. რო იცოდეთ, ამ ქალზე რაღაც პონტში ესე ღადაობა გამართლებული არ არის. ეს ქალი იყო სავსებით ჯანმრთელი და ნორმალური. არაფერი არ ჭირდა. მე როგორც გავიგე რა, ჩემი ინფორმაციით, ამ ქალს რაღაც დაემართა, ოჯახში პრობლემები შეექმნა, ქმარს გაშორდა, ქმარმა შვილი წაართვა, მოკლედ შვილი წაართვეს. არ ვიცი მიზეზი რატომ და რის გამო. დროთა განმავლობაში ბრძოლით, ანუ ფსიქოლოგიურად აი ესეთ მდგომარეობაში მივიდა ეს ქალი. თავი განა ქართული ესტრადის მომღერალი გონია, არა. გონია რომ მსოფლიო ვარსკვლავია რა. ისეთ რაღაცებს ლაპარაკობს, რომ ანუ ნაღდად ეგრე არის. აი რავი, ვიდეოებს გაჩვენებ. მე და ჩემი დედამთილი შეგისრულეთ ავჭალისა გზატკეცილა, უქას უყვარს ეს სიმღერა და მამაჩემ უყვარდა მომღერა. ყველაზე ღადაობა რა არის ნახე, სანამ სიმღერას დაიწყებენ, ეს ქალი დედამთილი რაღაცას ყვება რა, ანუ ამ ამბავ. ეხა ყვება ეს ქალი, რომ რატო უყვარს?